საღამოში დობის მოგესალმებით ახალი ქართული არხის მაყურებელს და დადგა ჟამი ჩემი და არა მარტო ჩემი იმედია ბევრსათვის საყვარელი გადაცემა გახდება ეს გახლავთ კულტურაში მოძრაობის წესები მერწმუნეთ ძალიან აქტუალური მრავლის მომცველი თემა და თუ არა და ვინ უნდა მოვიწვიო მე ჩემს გადაცემაში, როდესაც მოძრაობაზეა ლაპარაკი, თუ არა და ანტონი კახა ბაკურაძე, მოძრაობის თეატრის დამფუძნებელი. მოგესალმებით. ასე თქვათ, თქვენს რეგალიებზე, წარმოშობაზე და ასე შემდეგ მე უფრო ცლად ვისაუბროთ, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი და მე ყველა ჩემ გადაცემას ამ ფრაზით დავიწყებ, თუ არ მიწყეს მაყურებელი. თუმცა ჩვენ ინტერაქტივის საშუალებას გვექნება, მაყურებლის ზარის საშუალებას გვექნება და თუ ეს ზედმეტი იქნება, ისიც მითხარით, რომ დაანები ამას თავიდან, ნუ გააკეთებ, მე მივიღებ ყველანაირ კრიტიკას, თუ ის მისაღები იქნება. ასე ყველა გადაცემას მე ვიწყებ ასეთი ფრაზით, დავიწყებ, რომ ბახში, როდესაც ბავშვი პირველად ვთქვათ, ეხება მასწავლებელს და მასწავლებელის ნერვიულობს მასზე, როგორ გადაადგილდება იგი ქუჩაში, ეზოში და ასე შემდეგ, ასწავლის ქუჩაში მოძრაობის წესებს. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ წითელზე უნდა გავჩერდეთ, ყვითელზე მოემზადოთ და მწვანეზე დავიზრდეთ. ეს არის. თუმცა დრო ყველაფერს მკურნალია და დღეს პირიქით არის, ხო? წითელზე დადიან, მწვანეზე ჩერდებიან და ყვითელზე ემზადებიან. ყვითელზე ემზადებიან. აი ეს რო არ მოხდეს, ამიტომ სათავე მოძრაობის წესები უნდა ვიცოდეთ ზედმიწევნით კარგად. მითუმეტეს ქუჩაში მოძრაობის წესები შეიძლება, ну, ფატალური შედეგითაც კი დასრულდეს. მაგრამ ну იმედი ვიქონიოთ, რომ ადვილად გადაურჩებით რაღაცა ესეთ უნიშნო ტრავმებს. მაგრამ კულტურაში მოძრაობის წესების უცოდინრობა იწვევს გაცილებით უფრო დიდ სავალალო შედეგებს და ისეთ ფსიქოლოგიურ და მორალურ ტრავმებს, რომელსაც ვერც ერთი ექიმი ვერ უკურნალებს. ძინა არის ჩავერთვებით თქვენი ნებართვით. უნდა მე მგონი უნდა გამომიჯნოთ ჩვენ რაღაცა საკითხები ერთმანეთისაგან, მაგრამ კულტურა როგორც ესეთი ზოგადად თუ ავირებს, ბევრი სხვადასხვა ჯანჯირისგან შედგება. თუ ლაპარაკობთ თეატრზე, იქ რაღაცა ცოტა სხვა. Ну, არის მას კულტურა, ასე ვთქვათ. ასე შემდეგ და არსებობს საერთოდ კულტურა. ხო, განათლებული ადამიანების ჩვენ მივალთ, მე მივხვდები, რაღაცას ლაპარაკდეს, შინაგანი კულტურა, ოჯახში აღზრდის კულტურა. აი ოჯახი, დავიწყეთ ოჯახიდან. კახა ბაკურაძე. ხო? დიახ, კახა ბაკურაძე. პროფესიით მსახიობი. მსახიობი. პანტომიმის თეატრის. Ну, это реально. По пантомиме факультетис, ну, театральный институт დამთავრებული, так сказать, сахиები. Гарда амиса, თქვენ აკადემიაც ბატონო ჩემო დამთავრებული. დაუსწრებლად, რომელიც რა პროფესიაც ყველაზე მეტად გამოგატკა დამბოლო დროს. გამოყენებითი ხელოვნება. გამოყენებითი ხელოვნება დაუკვირდით ჯერ თვითონ სიტყვაზე ხელოვნება და მე ის გამოყენებითი ხელოვნება. და ეკა ბაკურაძე, სახიობი, არაჩვეულებრივი სახიობი. ჩემი დედმამიშვილი, ჩემი დაიკო. კი. ადასარმე ადამიანი. ის სახიობი, აწი უკვე პედაგოგი, მეტყოლების მეტყოლების კულტურა. მეტყოლების კულტურა ცალკე თემაა კიდევ. მშობლები? დედა გალინა პატარიძე, სახიობი, იოსებ ბაკურაძე, სახიობი, გერონტი პატარიძე, რეჟისორი, ეს უკვე ბაბუა. და მე ჩემი შვილი, იოსებ ბაკურაძე, რეჟისორი და ანანო ბაკურაძე, ჟურნალისტი. ნუ რადგან არ გამოხვედი თქვენ ზეინკალ შემკეთებელი ეს მიკვირს? პრინციპში გამოხვედი ზეინკალ შემკეთებელი. რა, როცა წლები გავიდა და თეატრის მშენებლობა დავიწყეთ, აღმოჩნდა, რომ ზეინკალ შემკეთებელიც ვარ. და გზაში მივხვდი, რომ მსახიობობა თურმე არ არის ერთი კონკრეტული პროფესია. მსახიობობა არის ეს
პროფესიების ერთობლიობა. რაც უფრო მეტი პროფესია ხელგეწიფება, მით უფრო კარგი მსახიობი ხარ შენ. ახლა თავს ვიქებ, ესე გამოვიდა, მაგრამ თავის ქება არაფერ შუაში არ არის. სამივარ ვიდრე კარგი მსახიობი. ხო, ნუ ჩვენი პროფესიო ხელობა ისედაც თავს თავად. ხო, სამი უფრო ვარ ვიდრე რაღაცა უფრო მეტი სიღრმეები, იმიტომ რომ ხო, როგორც მადონი მიშა თუმანში ჩემს დაგვეზოდა, ეს არის ხელობა, ეს არის პროფესია, ეს არის ხელობა. დიახ. დიბატონო. ნუ ვეთანხმები. თავდა კარგი, აი საინტერესო და კარგი ხელობა. ხო და ბევრი პროფესია რაც უფრო ხელგეწიფება, უფრო კარგად თქვა თუ შეიძლება თავისებს სხვადასხვა პროფესიის ადამიანის როლს განასახიერებ და ანუ იმის უნარჩვევები უფრო სწორია. რა იციო? იმდენი კაცი ხარ. რამდენი ენაც იციო? იმდენი კოდი უნდა კონდეს. თუ როგორ? ხო, მაგრამ რამდენი ენაც იციო? იმდენი კაცი ხარ. აი რაღაცა ამას აგოს. დაახლოებით ну асе, მაგრამ ახლა მე მაინტერესებს ახა ну ай როგორ მოხდა, როგორ იგზნო შენმა თანმა? ისე რომ ძირითადა ჩვენ პროფესიაში როგორ არის? ხატრებთან და სახე. Ну гау თეატრში გავიზარდე, თქვენი არ იყოს ბატონო ზურაბ, ხო? დავიბადე და გავიზარდე თეატრში. სხვათაშორის პირველ აუდიტორიაში დავიბადე ჩვენთან ინსტიტუტში, იმიტომ რომ დედა ფეოზიმეც იყო ჩემზე და იქ დაიწყო მშობიარობა, კულისაში გავჩდი და მე ამიყვანეს ფილარმონიის უკან იმის მშობიაროში. კულისა რატო არ დაკარგეს? არ ვიცი, დედამ დამარხვა გახა. რატომღაც. მეგობრებო, მაყურებელს ხო თეატრში დაბადებული. არა, ხო არის ზოგი გამოდის, მე როგორ ქეკად თეატრში დაბადებული და გაზრდილი ადამიანი, კაც დაიბადა თეატრში. დიახ. თეატრალური ინსტიტუტის პირველ აუდიტორიის აუდიტორიაში, სადაც დიპლომოს სპექტაკლებს. დიახ, დიახ. გუბაბარებთ. გალინა იყო ფენზიმეთ და ცეკვავდა ტანგოს ნუგზერ მაჭავარიანთან ერთად. და ნუ მოკლეს. დანიშნული უკვე თქვი. ხო. მე ისე მე სკოლა, მე სპორტი, რაღაცა ფეხბურთი. ეს უკვე ცალკე ფილმი ხარ. ალბათ, ალბათ, ალბათ. არ ვიცი. ამას ვინმე გადაიღებს ნეტა? თუ არა, არ ვიცი. არა, მნიშვნელობა რა, მნიშვნელობა აქვს ის, რომ მინდოდა გამختارიყო, დედას უნდოდა რომ გამختارიყოვი არქიტექტორი. мама არ გამოირჩეოდა თავისი აქტიურობით, ყველაფერი მეუღლესთვის ქონდა მინდობილი. არაცალა. ხო, ეთყობა არაცალა. თეატრიც იყო გადაწერილი. ხო, როგორც ახ მე ვარ ხა. ხო, დიახ. ასე რომ მთელი ბავშვობა მომზადებდნენ არქიტექტორისთვის და აქედან აღმოჩნდი ამ გამოყენებით ხელოვნების ფაკულტეტზე, ესეც დაუსრულებელს აღუდა, ეს მერე მოხდა. გამოვაცხადე რომ მინდა თეატრალურში და ნუ შევიტანე საბუთები. გიზო ჟორდანია იყანდა მაშინ ჯგუფს დრამაზე, ანუ იყო პერებური და პანტომიმაზე, ხო, და პანტომიმაზე იყო ნიდაბური. და აღმოჩნდი პანტომიმაზე, იმიტომ რომ იქ ვეღარ მოხვდი და სადაც თუმცა მოხვდი მაესტრო. თუმცა მოხვდი. ხო, მაგრამ ეს ჯერ არ ვიცით ეს. ჯერ არ ვიცით. დავიწყე სწავლა პირველი სემესტრი ვისწავლეთ და იმდენად გამიტასა. ანუ ისე მომეწონა რომ რა ვიცი დღემდე მან ისე დღემდე იქა ვარ. ანუ დავამთავრე გამოცდებზეც ოფილ ვარ თეატრალურ ინსტიტუტში ჩაბარებული ხომ აქვს და მაქვს, მაგრამ სულ მაინტერესებდა რომ აი პანტომიმაზე რო აბარებ, იგივენაირად აბარებ, რასაც ვთქვათ და ხო იგივე, აბსოლუტურად, კი, აბსოლუტურად იგივე და პლუს შენი ფიზიკური მონაცემები. აი მაგას გულს როგორც რეჟისორები აპლიკაცია აბარებენ სცენარის. პლუს მონაცემები რა, ანუ ხერხემალი უნდა კონდეს ეს რიგში აუცილებლად. ნუ ჯანმრთელობის ცნობად რაღაცა ჩვენ დროს მაშინ ეთხოვდნენ, ეხლა აღარ ეთხოვდნენ. მე სამანეთიანი ჯანმრთელობის ცნობა დიდხანს არ გეყოფა რა. მართლა ჯანმრთელი უნდა იყო. იმიტომ რომ ტრავმები დიდია, დატვირთვა დიდია, შეიძლება შენ ანუ აი პლასტიკა სხვანაირად გიმოწმენდნენ. დიახ, დიახ, დიახ. ეხლა ბალეტში 5 წლიდან მეყავთ ბავშვები, იმიტომ რომ 12 და 13 წლიდან უკვე დაგვიანებულია.
ხუთი წლიდანაც როგორც დანვარჯიშე. რაც მე რო აუდიტორიაში ბარეტი გვაქნაცეკვი. და ხარხარებს, გასოს როგორ ხარხარებდი ის რო არ გამოგვდიოდა და ეს რაღაცები არ იყო ეს ჩვენი, იმიტომ რომ არ იყო შენში არ იყო დათესილი ეს ღრმა ბავშვებიდან. და მე უკვე დედასახლში ამის სწავლა ძალიან ძნელი. თუმცა შესაძლებელია, თუმცა ძალიან ძნელია რა. იზე ჩავერთვები რა, მე მეცის ინსტიტუტი მაგამთავრული ფერა მე მეც მახსენდება დარჩენილა ფიზიკურ მონაცემებზე რო არა თქო რომ ჩემ დროს სხვათა შორის მე ცოტა გვიან ჩავაბარე. რამდენი ერთი და ერთი წელი თუ ორი წელი მეტი არ იქნება. 84-ში 3-ში ანუ სამათყობში მშობ ქირურგად შენებს უნდა დაგრო ქირურგი გამოსალება. ქირურგი და ბატონიშას რა ყავ თუმანშო ჯგუფი მე შევიტან საბუთები და თუ ჩავაბარე მერე ხო ჩავაბარე თუ არა და არა. თუ არა და არა და 300 კომისიამ აერია ის ჩვენი ისტორია გავს. ჩვენი ისტორია გავს ერთად. გავს ხო და ამიტომ მე 3 წელი ფაქტურად გამიცდა ამიტომ გასული არ ვიყავ ფაქტ გამოცდაზე და რომ ბატონი მიშა თუმანშული ფაქტორმა გადაწყვიტა ის რომ და იმანაც რომ ერთხელ ვიყავი გამოცდაზე და რომ წერდი ეს დავდი კალამი და თქვი რომ ბიოლოგიის გამოცდაზე რომ ეხლა აქ რო ჩავაბარო მე მთელი ცხოვრება რომ ვინანო რატო იქ არ ჩავაბარე მეთქი და მივხვდი რომ მე და მთელი ცხოვრება ბიოლოგიას და შენ იქნებოდი ახლა ბიოლოგი არა ქიმიკო ბიოლოგი არა ე ქიმიი ხომ ცუდი კარგი მაგაზე არა მე რა გულის ჩემ დროს მოიგონეს ნორმატივების ჩავარება. რომელიღაცა მსახიობ ექიმებზე კარგი მსახიობი ხო ხარ? ო, კი, მომთ ხო კი. მომრალდნენ. ისე არის, ჩვენ სივრცეში მომრალდნენ ექიმები, რომლებიც რატომღაც იჩემებენ, რომ არიან მსახიობები. არა, 13-ის გორი არც ისე სუსტი. ხო, დილიდან ზიან გამერებთან და საღამოს აკეთებენ ოპერაციებს. თუ პირიქით არის. ჩემ ძალცმა ვეტერინარიაში მიმართე, მე ასე ვთქვი, ვეტერინარი ხმარები ძაღლებს კარგად. მაგას დღემდე აკეთებ. და თავ ქირურგი ჩარერებ თელი ამები და არ ასე. როგორც ვასისტირე, ჩემ თავზე რა თქმა უნდა არავი. აჰა. მაგრამ რაც ჩემ დროს მოიგონეს ნორმატივების ჩაბარება. ჩემ დროსაც. ხოდამ ნუ სუ ვარჯიშობ ხანდახან. არა, ჩვენ დროს ახლოს გამართული იყო ეს ინსტიტუტი, იმიტომ რომ ყველაფერი ფუნქციონირებდა. პედაგოგები, რომლებიც ეხლა უკვე ასაკში არიან, ჩვენ რო ჩაუბარეთ, მაშინ იყვნენ ჩვენ ხელები. აიხსენე და იყვნენ ჯან რაღაცა ხაოსი არ არ ეს სახელმწიფო პროგრამა იყო იყო აუცილებელი ნორმატივი თუ გახსოვს მაგ პერიოდში ქართული თეატრი ზოგადად ქართული თეატრი ხო ერთ-ერთი წამყვანი თეატრი იყო სამშობლო კავშირში თბილისს ეძახდნენ სამშობლო კავშირის პარიზს ყველანი აქ ჩამოდიოდნენ სათამაშოდ და საქართველოსში ამოწმებდნენ თუ ვარგოდა თუ არა ესა თუ ის დადგმა გადაწყვეტა პიესა თუ ასე შემდეგ. იმიტომ რომ ლაკმუსის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაშინ სამო თუმანიშვილის ოცხალი იყო ტავსტანოგოვი, რუბიკო რუბიკოს ახალი დადგმული ქონდა ფეხი, თემურ ბორჩხეიძე, აბულაძე, კინორეჟისორები, კალატოზოვი დღემდე ო სარი რა ქვია როგორ გითხრა აიდოლ კერპია საბჭოთა კინემატოგრაფის აღრაფის არვიტგმი ხელში აურულზე თუნდაც მარტივად ეს იგი ძალიან ხშირად მამობამოს და აბა ძალიან ხშირად გავემეორებ რომ შუი წლის იყავი დარბაში რო აყურებდი კავკასურცას პრემიერას და იგივე შემადგენლობას საერთოდ მე თამაშობდი სცენაზე რაღაცა რამდენი 10 თუ 15 წლის მერე დავეწეთ მაგრამ მე რას კიდე რომ იმდენად ჯერ დამოკიდებულება ადამიანების მსახიობებზე მსახიობი უნდა იყოს თავდაბალი და ნუ ეს გასაგებია მაგრამ ცოტა მაშინ არ გაუფასურდა ბაგერა ცოტა სიტყვა აი რაღაცა ის დაკარგა რა პროფესიამ პეცი დაკარგა. ისე არის, საერთოდ ეს მე მგონი რატომ ამ ბატონ ეროსი მაჯგალაზე რო გარდაიცვალა? რატომ ამიყვანე თუ არ მალაპარაკებ? მოგიყვანე. ბატონ ეროსი მაჯგალაზე რო გარდაიცვალა, გახსო გასვენებაზე რა ხდებოდა რამდენი ხალხი? როგორ არ მახსოვს? იყო ხო ის მიდა. მახსოვს. მახსოვს გამოვიქეცი სანაპიროთი. სირბილით ამოვედი ელბაკიძე და რა. ძალიან პატარები ვიყავით ჩვენ ახსოვს. ნუ ვიყავი 14 წლის ალბათ. ამოვირბინე ელბაკიძე და დაახლოებით ნუ ეს ზემელზე კულტურის სამინისტრო ხო
იყო. იყო მაშინი, მაგრამ მე აქეთაც იყო. მოკლედ მაღაზია რა დინამო, ეხლა ზეთის ხილის ხერობია. აი მადგილას იქიდან მივხვდი რომ ვერ მივიდე და აქედან დავეწირო ბატონ ეროსის თქვენ სასახლეში რომ ხელი შემეხო. კენ გამოგივიდა? კი. და თეატრში როც მოხდი მსაგრიმიოროში და იმ ოთახში სადაც ბატონი ეროსი მაშალაძე იკეთებდა. აგიხდა? ხო, სხვა რამეს არ აი ეს. აბერენამე. ხო და მაინც ვერ მოყევი. ნუ რა ვიცი? მაინც ვერ მოყევი ნორმატივების ამბები. ხო. რომ მოძრაობის თეატრზე გვაკლაპარაკი. ხო და არა, ზუსტად ვიძახოთ, რა იმიტომ რომ მაშინ ეს პედაგოგები, რომლებიც ამას გვასწავლდნენ ჩვენ, ზუსტად იცოდნენ და თავისი საქმის ოსტატები იყვნენ, ხო თავიდან ბოლომდე. იცოდნენ რა უნდა მოეთხოვათ მომავალი მსახიობისგან. ვინმას ვისაც არ გამოსდიოდა ეს და სახასიათო მაინც იქნება, ეგეთი რამე არ არსებობს. ესიც ეკვებს კლასიკას და ეს სახასიათო როლებში ასრულებს. აი მანდ დაიწყო ამისი რღვევა, იმიტომ რომ არ არსებობს ეგეთი ცნება, რომ არის სახასიათო თუ ტრაგიკოსი. ტრაგიკომიკი არსებობს, კი ბატონო, მაგრამ სახიობობა არის ის შენ ჩემგან არ გესწავლება, რომ ითამაშო ისიც და ის არის არტისტი. ხო, არტისტი არის, მხატვრობის არტისტები არიან. ეს მე დრომ სიტყვამ შეიძინა, ხო? ამ რა ქვია, ბევრი ფუნქცია იყო თავზე ამ არტისტმა, იმიტომ რომ ტიპები, რომლებიც უბრალოდ გამოხატავენ თავიანთ ბუნებას, ისინიც უწოდებენ თავიანთ თავს არტისტებს. აა ხო, მაგრამ იმათაც თავისი წესებია. ხო, ყველაფერს თავისი წესი აქვს. თამაშია, ხო, ყველაფერს თავისი წესი აქვს. იყო ესეთი წესი, რომ სპექტაკლი რომ დამთავრდებოდა თეატრში მაგალითად, თუ გინდოდა რომ მსახიობი გენახა, სცენაზე ასულს უფლება არავის არ ქონდა. უნდა შემოგეარა თეატრისთვის და როგორ ქვია მაგას, служебный вход. ქართულ სამსახურო თანამშრომლების შესასვლელი. დაკი, უკანა შესასვლელი თქვათ მარტივად, ხო? უკანა შესასვლელში დალოდებოდი. ელოდებოდნენ კიდევ ასე. ბატონი გოგი გეგეჭკორი. და რო თამაშობდა ბარათაშვილს. ხო. გამოდიოდა ხელით მიყავდათ სახში. და მარდი გამოდიოდა. ცალ მხარეზე ეს სტალინი ეხათა და მეორე მხარეზე ედიშერ მაღალაშვილი. მოგლეს. ანუ რა და ეხლა არის ეხლა არის რომ ეხლა ეს კულტურა აი ამ მსახიობობასთან თუ თეატრთან მიმართებაში ეს კულტურული ერთი უჯრედი რომ უნდა იქდაელოდა შეიცვალა იმითი რომ მსახიობი რომ გამოვიდა სპექტაკლის ბოლოს დაუკრა თავი ხო და რომ გავიდა მთელი პარტერი გაეკიდა სცენაზე ავიდნენ და შეყვნენ ბოლომდე და არ დააცადეს არც გახდა არც გრიმის მოხსნა არც უკან დაბრუნება და ერთ ჩვენ ერთ დღეს ვიღაცები დარჩნენ იმ როლებში რომლებშიც იყვნენ მთელი საღამო და მოკვდნენ როგორც ოტელოები თუ როგორც ჰამლეტები თუ დეზდემონები თუ ასე შემდეგ და ამას იყო იყვნენ შესანიშნავი კარგი ადამიანები. ანუ ისეთ რა არის? ისე რა არის? ჩვენ ერთმანეთს სუბიძგებთ ამ პარტავნობისკენ. ამითი რომ შენ ყველაზე დიდი ხარ თუ რაღაცა და მე ისეთები იჯერებს რომ ის დიდია თუ რაღაცა. ანდროს ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ტიპები, ჩვეულებრივი ადამიანები. დედიშობილა გაგვაჩინა დედამ, ხო? ღმერთმა, ხო? ვიზდებით რაღაცა არ ვიცი რა. მე ვფიქრობ რომ წესები კულტურაში იწყება სახლიდან. მე რო გამოხვალ შენ საზარბაზოში თუ უბანში, მე რო გადახვალ ქუჩას, სანამ მიხვალ იქ, სანამ ადან მიხვალ მე ბუგდავდე და მე გაიშლება შენი მიმართულებები სხვადასხვა მხარეს. მე ბედნიერი კაცი ვარ იმით, რომ მომიწია სხვადასხვა კულტურას ვზიარებოდი სხვადასხვა ქვეყნებში. თბილისში ნასწავლი, თბილისში ათვისებული თუ თბილისში მიღებული ცოდნით 2 წელი დავარტყე პლანეტას. აი ამაზე მე ძალკე გითხო, მაგრამ იმ ამბავს მაინც მოყვე. არა, დღეს შენ მაგ ამბავს ვერ მოყვე. მე გადაცემს სამ ამბავს რო ამიტომ კარგი გისმენ. აქამდე არ მომიყოლა სხვა ჯოს არ ცოდნით და არ მახსოვდა. ეგრო გამახსენე შენ
ანუ ნორმატივების ჩაბარების ნორმატივია, ხო? სამა ესე გახვიდოდი პირველი, მეორე, მესამე ტური, მეორე ქართული წერა, ისტორია, გასაუბრება, ხელოვნების ისტორია და ასე შემდეგ. დიახ. მანამდე ამის უკვე ანუ ჰუმანიტარულთან ერთად იყო აუცილებელი ფიზიკური მონაცემები. უნდა მისული ხავდი და აგერჩია იყო რა სილბილი, 100 მეტრზე თუ 150 მეტრზე. ცურვა 100 მეტრი. იქ რაღაც აზიდვა 150 მეტრზე საიდან მოიწვია? თუ 150 რექს რო აღჯობდი ქარპინებს 100 მეტრზე. ანუ აზიდვა, აჭრა თუ რაღაცა, ცურვა და ბუქნები თუ რაღაცა. და იყო კიდე დიდი დისტანცია 5 კილომეტრი რა გერბინა რაღაცა დროში. ხო და დიდი დროის არ მეგენი არ მეგეთი რამე არო სირბილი ცურვა. ხო და დილაობით ცუ ვარჯიშობდი ხოლმე რა ძალიან კარგი მეგობარი ყავს უბრალოდ ვიქტორ ფილია რომელიც ფიზორს ვეძახით უბნის ტექნოლოგიის პროფესორია და დილას აღამოს გვარბენინებდა რა მოკლედ ხო და სამწუხაროდ ეგეთი კაცები დღეს აღარ არსებობენ რა სამწუხაროდ დღეს ეზოებში აღარ არის მოკლედ გავიკეცე 100 მეტრი იმიტომ რომ რეკს თამაშობდი ლოკომონდეში და რამე 11 და 4 თუ 12 დარბოდი 100 მეტრს მაგრა გავიკეცი ბუქრე მაგრა გავაკეთე გავწურე მაგრა და ვიღაც ბიჭი დამყვება და მიყურებ და რა უნდა ვერ ხვდები და თქვენო რაღაცამ ჩოგბურთს თამაშობდია ხო გასაგებია თამაშობდა რო გაიგო ჩოგბურთსაც თამაშობ ხეხვეწები ბეისბოლსო ვაყალიბებთ საქართველოსში ჩოგბურთელებს ვეძებთ ან მაგრა დაბიხარ წამოდი რა ბეისბოლში და რა უთხრა მოთხარ თუ მანიშოს რომ ბეისბოლი მაგდა ვერ მოვალ რეპეტიციას. და ნუ მომ ნორმატივები ჩავაბარე და მაგრამ ბეისბოლს გადარჩი და ჩვენ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ახლა კი სამწუხაროდ ჩვენთვის და თქვენთვის რეკლამას გავდივართ რეკლამას. საუბრები რელიგიაზე. შეკითხვა მოწვარს. ორშაბათიდან ხუთშაბათის შატვით. საღამოს 7 საათს. შაბათიდან პარასკევის ჩათვლით. ქართველი ექსპერტების მოსაზრებები. პოლიტიკა, ეკონომიკა, კულტურა, სამხედრო და სოციალური თემატიკა ქართულ არხზე. იაქტიურეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრებები ექსპერტებთან ერთად. სამწუხაროდ დასრულდა რეკლამა. ესეც საინტერესო რეკლამა იყო, მე კიდე დიდხანს უყურებდი, მაგრამ კიდე გვექნება ბედნიერება, ვერ ჯუნახოთ რეკლამა ჩვენი არხის ეთერში, მაგრამ დაგიბრუნდებით და შეგახსენებთ, რომ ჩვენ უყურებთ გადაცემას კულტურაში მოძრაობის წესები და ჩემი სტუმარი გახლავთ მოძრაობის თეატრის დაფუძნებელი კახა ბაკურაძე, და მე ვეძა სუპერ ადამიანი.
იმდა მოძრავ, ჩვენ სულ მოძრავ. დედა ჩემს გაუხარდებოდა ახლა ეს. ხო, და არ სუპერ ადამიანი მოძრავ, აი არაფრისგან შექმენი სუპერ, მე მაგალითად შენ ახლა რას გააკეთე თეატრი რას მოძრაობის თეატრი რასაც ხია. ხო, მაგალითად იმ დღეებში როცა არ მუშაობ, ბილეთებს გავყიდდი როგორც სამუზეუმო ექსპონატებს ისე ვაჩვენებდი იმ შენი ხელით გაკეთებულ იმ ნივთებს და ამ ყველაფერს. თქვენში კომერსანტია ბატონო ზურაბ, რა მე ამ იდეას გამოვიყენებ და თქვენ იქნებით ამის სამყარო გიდი. მე რა აუცილებლად შევიღებ. აუცილებლად და ჩვენ დავლაპარაკოთ ამაზე მე. კი ბატონო. კახა რა მინდა კიდე, ესე მოხდით პანტომიმის ჯგუფში და მაესტრო ამირან შალიკაშვილი რომელიც მარსელ მორსოსთან შენახვედრი იყო 60-იან წლებში. მაშინ ეს იყო ძალიან ესეთი რაღაცა. ენთუზიაზმით ახსნდა. მაგრამ ამბავი იყო რა, იმიტომ რომ ჩვენ საბჭოთა კავშირის მოქალაქეები და უცხოეთი და სოფლიოში განთქმული მსახიობები და ისინი ერთმანეთს ხვდებიან, არ ვიყავით განებირებული ამით გაიხსენე ჭაბუკიანი იყო და ბალანჩინი, რომელსაც არავინ არ ახსენებდა და სინამდვილეში ბალანჩინი როგორც მერე და მერე აღმოჩნდა, არის თანამედროვე ბალეტის ფუძემდებელი. საღურის დღეში დაიბადა. ხო, საღურის დღე ყველას გაგდებული აქვს ესე რა და პირველი ქართული დასი შეიკრიბა საღურის დღეში. და ამ დაში იყვნენ ვერი პონჯაფარიძე, აგაგი ვასაძე, ბოტე მარჯანიშვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე რა არის? მაინც ბალანჩეზე პატარა ჩანართი გითხრა, რა ვარ თქვა არ შემილია. мама ჩემის მონათხრობი ვიცი რომ როდესაც უკვე ბოლო წუთები იყო ბალანჩინის უნდა და სიბნესის ისა დაედგა ბალეტი ინგლისურად უპოვა ბალანჩა მიუტანა და გასმებს ასე ხელზე აჩვენებდა და რასინატებდა ქართული ღვინეობა რომ გაიქცა და აღსოდა რომ სასტუმროში ქონდა ნომერჩი მაგრამ და რომ მოვიდა უკვე დაცვა იყო და რავ და გარდაიცვალა და კარებთან დადგა ნუ აღარ სტრესი ხო მამ ნუ მამა ცოტა არ ეს ისეთი ბალანჩინზე ჩანართი რო არ ვეთქვა არ შეიძლება მაგრამ მე ამ სიაში მამა შენიც არის მაგრამ მე ხა მამა შენზე არაფერს არ მოგიყვები შენ ჩემზე უკეთესად ხო მაგრამ არც ბალანჩინზე არ ლაპარაკობ ხო რა თქმა უნდა თქვენი ჯგუფი რატომღაც აი რაღაც აი იფეთქა ისე არის ეს ის მომენტია ეს შენ კარები კახა ბაკურაძე ლაშა ორნიანი ბატა ციხურიშვილი ინგასარავიძე და ლევან კურდანიძე და ლევან კურდანიძე ხო აი ეს ხუთი კაცი რომელიც ჩაბარებიდან და კიდე 12 წელი მუშაობდით პანტომიმის თეატრში ჩვენ წილად ხვდა ბედნიერება რომ ყოფილიყავით როგორ გითხრა ამ თეატრის რაღაცნაირად ახალგაზრდა, ანუ ახალგაზრდა ვიუთვით ხო, უცბად ისე არის, ხო, ჩვენ გადავიდეთ მოტორი გახდეთ. ხო, ახალი მოტორი შეიძინა თეატრმა ჩვენი სახით. ეს კარგი, ძალიან კარგი დრო იყო, იმიტომ რომ და კლიმანჭური იყო რაღაცა ბუმი, რაღაცა. ხო, და გაუჩერებელი პრაქტიკა. ჩვენ მოვიარეთ, ნუ სამშობლო რომ მოვიარეთ თამაშ-თამაშით. საბჭოთა კავშირში აგონი ერთი კლუბი არ გარიყო. ნოში ვიყავით ვლადივასტოკში ვიყავით. ყველაზე შორეული წერტილი. ნომი გახსოვსებით, რუკა ხო გახსოვს? და მე ალიასკა იყავ. აი იქ ვიყავით. იქაც ვიყავ ბაიკალამური, აი ეს მაგისტრალი. არა, რა, ეს არ არის ცეკვა და სინამდვილეში ის რა არის? ეს ცეკვა რა მე თუ მკითხავ, იმიტომ რომ ცეკვას ეკუთვნის. ჟანრებულად განსხვავდებიან. განცდის ემოციის სხეულის მოძრავი გამოხატვა არის. დიახ. ოღონდ როგორც ბალეტს, ისევე პანტომიმას აქვს თავისი კლასიკური ბალეტი აქვს ლაპარაკი, ხო? პანტომიმასაც აქვს თავისი ასეთი ჩარჩოები, რომ აი ეს ესეთი უნდა იყოს და არა ესეთი. ამ მაესტრომ ხო, მაესტრომ ჩვენმა და არა ადამიანური შრომა პირველ რიგში. ну сахებები ხო არ არიან ადამიანები გახსოვს ეს და ჩააბარ საბოლოოზე მორჩები 6 საათზე ძალიან სახდა ის ხო ეს არ არის ეს 24 საათი გძინავს მუშაობ გვიზავს მუშაობ ზიხარ მუშაობ დადიხარ მუშაობ და ასე შემდეგ 8 საათი ცეკვავენ წელიწადში და კიდე ანიცევებს ან არა გასა მაესტრომ ეს ჯარჩოები დაარღვია და რაღაცა ქართული პანტომიმას ჩაუდო საფუძველი
რითაც არის ის მაესტრო და რითაც არის ის ახალგანთქმული და სერიოზული ადამიანი ამ სფეროში. უსერიოზული ისე მეტყოდი რა. სულ რამოდენიმე ალბათ ამ პლანეტაზე ვინც შეიძლება რომ ვისაც შეიძლება რომ შევადაროს. აი მე ზუსტად აი ეს მინდა თქვა რომ ეს კულტურაში მოძრაობის წესებს განსაზღვრავს და არ ემორჩილება იმ დოგმებს და ახალს იგონებს და იმის წესები უფრო ამართლებს, ვინც არის გამბედავი, თამამი და ზუსტად იცის რას აკეთებს და ზუსტად გრძნობს იმას რისი გაკეთება უნდა და ვისთან ერთად შეუძლია ამის გაკეთება. აი მაშინ ხარ ისე არ მე ძალიან ბევრი რამე ვისავლე მაესტროსთან რა, იმიტომ რომ იმდენი ვიხეტიალეთ რო ბოლოს და ბოლოს გადავიქეცი მე თვითონ გადავიქეცი მოხეტიალე მსახიობად. ეტყობა ვიყავი კიდევაც ჩემი მშობლების მოხეტიალე მსახიობები არიან თავის დროზე სანამ ჯანი და ღონე მოგდებს მოძრავ. და ნუ მოკლედ ისე დამთავრდა ეს პერიოდი. დამთავრდა. მოიარეთ დღესაც დაჩვილი. მე უკვე დაიწყო და ევროპაში კარები გაიღო. ევროპაში კარები გაიღო და ჩვენების დამსახურება ისევ და ისევ ჩვენების დამსახურება სოხიშვილები, ოპერის ოპერა, რუსთაველის თეატრი, ხო? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უფრო ადვილი და ადვილი გახდა. და მე არ დამავიწყდება ის იო თქვენი ჰამლეტი. ისინი ეგ არის ექსპერიმენტ ულ ჟანრში თითქოს ეს იყო უკვე მიმოდრამა. მიმოდრამა. ხო, ეს არის უკვე პანტომიმა, რომელიც გახდა მიმოდრამა. ისე რომ ლექსიკონური თვალსაზრისით მე აფსვირავა ეხმარებოდა რეჟისორო. ჩვენ რაღაცა გამიჯნონ გავაკეთოთ, რომ პანტომიმის თეატრის შემდეგ მოხდა ისეთი ისე რომ ჩვენ მივხვდით, ცოტა რომ გავიზარდეთ რა, რომ გავიდა დრო, ჩვენ მივხვდით, რომ ჩვენ შეგვიძლია გქონდეს ჩვენი თეატრი. მოდი ასე ვთქვათ რა. ანუ თეატრმა ეს თეატრში დაიბადა ახალი თეატრი. ხო, რთული პროცესი იყო. სრულიად საქართველოს მაყურებელს ბოდიშს მოუხდი და ესე ვიტყვი რომ გაბლატავთით. კი ბატონო, როგორც გიგეთ ისე და კი ბატონო. კარგი გაგებით. კი ბატონო. შეიძლება. ისე რთული ეს რას ნიშნავს? იგზენით თქვენში იმის ზალა რო ჩვენ გამოშნო და ლაზათი რომ შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი რაღაც. ზურა ჩვენ ყავდა როგორც შეიძლება ჩემო კარგო ძალიან კარგი პედაგოგები რა. აი ეს არ თავი. ხო, აი ტიპებმა რომლებმაც შეგვაყვარეს ბოლომდე. ადამიანებმა გასწავლეს ხელობა. ზუსტად გვასწავლეს რა, როგორ, როდის, რანაირად. ბატონო ამირანი ამ საქმეში უბადლო შემსრულებელი, უბადლო პედაგოგია. ხო, მაესტრო, პრაქტიკაზე გამატარა ყველაფერი თავისი თეორიული. და ამ ჰამლეტმა, რომელიც რუსთაველის თეატრის. ხო, მაგრამ გითხრა, ეს მოხდა მას მერე, რაც თეატრიდან წამოვედით, გავხსენეთ ჩვენი პატარა თეატრი, აი ამ წეგნებში ამოთვალეთ ამ ხუთმა კაცმა, ვინ დადგავს დადგმისა ცოტა გვეშინოდა მაშინ. ჯერ მაინც არ ვიყავ, დასადგმელად არ ვიყავდი გზას. ის რო გვეთამაშა შე ეგ ცოტა ხო სახიფათო თემამ სახიობებს ფარმას იწებს იქ. ხო, ან ძალიან არა, ჩვენ არა, ჩვენ ფრთხილად მიუდექით საკითხს, მინდა გითხრა რომ თავში აგურებს არ ვერტყავდით რომ ჩვენ ავარ მეკენინავადია, სიფრთხილე გამოვიჩინეთ და გამოვიძახეთ ჩვენიანი მერაბი, მერაბ სვირავა. რომელსაც რომლისთვისაც იყო საინტერესო, რა თქმა უნდა, რომ დაედგა უსიტყვოდ შექსპირი თან რობიკოს მოწაფე და რობიკო და შექსპირი და მერაბი უსიტყვოდ გავს შექსპირს. და თან რუსთაველის თეატრი. ხო, ეს რაღაცა სილის გაწნასავით იყო. ვიღაც მერე რა მნიშვნელობა აქვს რა, თუმცა სულ ქუჩაში ყოფილიყო რა. მაკედონ და სამ წელიწადში გერმანიაში ვცხოვრობთ უკვე და გერმანელებს გამოუცხადეთ რომ გოეთეს დავდგავ უსიტყვოს. იგივეა, სილა გავარტყე იმას რა ქვია. კორესპონდენტს თუ ჟურნალისტს, რომელსაც შემეკითხა, რომ აი აწირას იზავთ შექსპირის სიტყვებს და აი ახლა რაღაც იზავთო რა და მეთქი გოეთეს და იმას მიკროფონი გავუვარდე ხელიდან, მაგრამ ჩვენ ხო ქართველები ვართ რა, წამოწდა და უნდა გამეკეთებინა. ჩვენ ხო ესე ვიცით, ჩვენ ეს რაღაც ეს ჩვენი მენტალის ნაწილია, ხო, რას იზავდა რა, აი ამთან გადავდგა, ხო, შნო. გადავხდები რა და გადავხდით რა, იმიტომ რომ მართლაც რაღაცა 4-5 თვის მერე
შემოგვიტიეს რომ სად არის და ორ თვეში ჩვენ გამოვაცხეთ გოეთეს ფაუსტი და 10 წელი ვთამაშობდით მოვიარე აი აქ უკვე მთელი გერმანია მოვიარეთ გოეთეს ფაუსტით. შექსპირმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენს სასტარტო პოზიციებზე, რომ დავრჩენილიყავით ემიგრაციაში და ანუ იმის ძალა მოხსართ, რომ კლასიკა კიდე უფრო გავთამამდით, ანუ დრამატურგიაში შესვლა. დიახ, სითამამის მაღალ საფეხურზე ავედით, თუმცა გამოცდილებას ხელს გვიწყობ და მინდა გითხრათ. Ну, მე ისე მოხდა, რომ მაინც თქვენ დაიშალეთ და ყველა წარმატებული ვაშა ონიანი ავიღოთ, რომელიც თითქოს ესე ლიგის ჩემპიონი იქნება, თუ მსოფლიო ღონისძიება ლაშა არის მისი დამდგმელი, გინა გახსნის, გინა ლაშა გამოდგეს მასიური ღონისძიების. ძალიან ცალკე ნიჭია. ჩვენ დროს გაიხსნა გახსოს ეგ ხო? ხო. რაღაცა და თურმე ლაშა უკვე ეგ არის. ხო, წლები ხო, წლების მერე აღმოჩნდა. ათა ციგურშნა თეატრი და არცა რომ ეს ბატა ცალკე თემაა კიდე, იმიტომ რომ ყოველ წელი და კახი კავსაძე ინგლისურად ათამაშეს ამაშოს ფორმას კონცენტრაციი ციკარი და ეგ ისტორიაც ისე ხო რომ სასაცილო რომ არ ვიცი ინგლისურია და როგორ არის ისე რომ აი ეგრე არ ვიცი ნუ ვერ ხდებიან იმიტომ ჩვენ პროფესიას ააქეს არა რა შენ კიდე უფრო საინტერესო თვალსაზრისით ამ ძიების თვალსაზრისით და სითამამის თვალსაზრისით და მოძრაობის და ამ წესების დარღვევის თვალსაზრისით, როცა აი წარმატებების ფონზე, როდესაც მთელი გერმანია უკვე გიცნობს, ხო? ყველა კარი ღია ფაქტიურად შენთვის, უცებ მიდიხარ და ცირკს უერთდებ. ისე არის, იქ ცხოვრების პროცესში ჩვენ მოგვიწეს სხვადასხვა თეატრებში მუშაობა. ჩვენი თეატრი კი გვაქვს პატარა, მაგრამ სიდუხ ქართული სიდუხჭირე ის არ ყოფნის, ხო ისე არ ყოფნის. მაინც სხვა ქვეყნიდან ახარ, შენი ანაზღაურება უფრო დაბალია და ასე შემდეგ. ვიწევდა ხან იმასთან ვითამაშეთ, ხან იმასთან, ხან რაზე დავთანხმდით, ხან რაზე და ჩვენ ერთხელ მოვხვდით ცირკში. ისე რომ ცირკში Cirque du Soleil არის ეგეთი, ახლა სოფლიოში განთქმული ცირკი, დრამატული ცირკი. კანადელი ფრანგები არიან, უსერიოზულესი ორგანიზაცია და 1500 კაცი მარტო ოფისში უზეთ. მენეჯერების არმია. ესა მონაკოს პრინც უნდა ჩვენ დიდესი ძეგლი უნდა დაუდგეთ, ჩვენ კი არ თელ მოსულო. აი ამ ცირკის აი ამ დონეზე დაფასებისთვის. კი ბატონო. და მანდ მივხვდი მე რომ უნდა რაღაცა ცირკი არის ჩემი ამბები რა. ანუ ჩემი იქსუ სხვა ხო, იქსუ სხვა იქ სხვა კარები გაიღო და მოძრაობის სხვა წესები გამოჩნდა. და იმასაც მეხვდი რომ მე ამას იქ ვერ გავაკეთებდი, იმიტომ რომ იქითკენ ამას ძალიან დიდი ამბავი ჭირდება, ესე ვთქვათ. და გადავწყვიტე რომ დავბრუნებულიყავი სახლში და გამოკეთებინა ჩემი პატარა საკუთარი თეატრი. და მოძრაობის თეატრი, ახალი ქართული ცირკი. ისიც არაფრისგან გააკეთე, მე ახსოვს კვარიათში ჩავდე თოკებზე, ენთუზიასტებთან ერთად, იგი აი ლუდის ფესტივალი, ახსოვს მე მიყავდა ხალხი და შენ ქონდა ესე ვქოთ ეს მამას დეკორაციებით დავიწყე რა, მოკლედ რო გითხრა, ხო? დეკორაცია რო ჩაში ეს დიდი ო კარნავალები, მე მივხვდი რომ ყველა ადგილი დაჩევსებულია. სო ჩვენი კურსელები, ჩვენი მაგაზები. დიახ, დიახ, აი ხო, ეს ბათუმია. ჩვენ სენაზე ხარ და ჩვენ შენსგან მოვიდეთ. ბევრი მწვალი ხელო ჩაურეთ, გვიჯერებდნენ. ჩვენ მაგ ლოთების ფესტივალი დავაკეთეთ უბრალოდ. ცეცხლოვანი შოუ ქონდა, არაფერს სუმეშინოდა რომ ცეცხლოვან შოუზე ვიღაცა დაერა. აი, ხო. საკი ფათო ნომერი ზარარ აი ეს ლენინგრადელი გოგო არის სპეციალურად ჩამოსული ჩვენთან. იყო ჩამოსული ჩვენთან ეს ჩვენი ეგა ეს ბატონი გიორგი აძე უკვე ჩემი კოლეგა მოძახი ჩემი იყო როდესაც ეს რა ეს საინტერესო რა არის რომ ეს არის ახალზელანდიური ფოლკლორი და ინდენერ შტამბეჯ დავიდე რომ ჩვენ უნდა ჩამოვა ცეცხლთა ყარის შენობა ხო კერფცა ყარის ჩვენ რაღაცნაირად ვარ ვიყავით ხო ჩვენ მაგრამ ამასაც დაბრუნდა და ცასაც გამოეკიდე შენ
იცით არის ხო მაგას გეუნებოდი რომ აღმოჩნდა მე რო უცბად რომ ამბავი ესეთია რომ ყველაფერი დაკავებულია იმიტომ რომ დაუბრუნდი 10 წლის თავზე ხო ნუ აუ პლუს მინუს თვეები და ყველგან ყველა ადგილი შევსებულია სუჩვენები არიან მეთქი ხო ჰაერია და არჩენი და მარტო ქუჩა და ჰაერი და კედლებია წარიელი ხო ხო გამოვიხედე და შენამოყვინთი იქიდან ხო და რა მექნა და დავიწყე ქუჩაში თამაში მერე დავიწყე კედლებზე თამაში მერე ხო მერე კედლიდან გამოიწვია ესეთ ფურორი გამოიწვია კაორი ცნობილი ისინი არისო ესეთი სპექტაკლი გავაკეთე მიმიკრია ერქვა. მიმიკრია. მიმიკრია დრამატული ცირკის მიმართულებით. ხო? და დამჭირდა ცოცვის სწავლა რა, აი კედელზე ცოცვა თუ რაღაც. არ ვიცი დამისიზმრა თუ გამინაცა თუ არ ვიცი, ვერ გეტყვი რა, მაგრამ დიდი ხანი აწყობდი შენ ამ ხო, გახსოვს გალია მქონდა ეგეთი 4-5-ი, ხო? და მივაგენი ბატონ გიორგი კომახიძეს. გავიკითხე, გამოვიკითხე, გამიშვეს ბიზინა გუჯაბიძეს და ბიზინა გუჯაბიძემ მოგვიშორა და გაგუშვა გიორგისთან. ეტყობა იქ მეკლდეურებში ეს ყველაზე კრეატიული ისინი არიან ძირძველი მთასვლელები და აი კაორთან გამიშვეს გიორგისთან და გიორგი აღმოჩნდა ის კაცი, რომელიც დღემდე ჩემთან ერთად მუშაობს. დღემდე ერთად ავარ და მას აქვს თავისი კლუბი K2 ექსტრემალური ეს არის საჰაერო შოუ თუ არ ვთქვი ეს არის დრამენ შოუ აი ეს არის ეს არის თბილისობა აა თბილისობა აი იმაზე ვითამაშეთ რა ქვია ამ ხიდის თავზე ვითამაშეთ ეს აბა ხო ეს იყო ეს ახალციხე იყო ფაერ შოუ ეს არის ჩვენი პატარა ეზო ეს მე და სალვადორ დალი და არის ეს ბათუმზე სიმღერა ბათუმზე ფესტივალი რო იყო რომ ჩვენ გიეკოლაზე ჩემო ერთად ერთო ჩემო ხო ჩვენ გავხსენით აი ეს არის ეს ხო და ქონდა თქვენ საჰაერო საჰაერო შოუ დიახ ხა ეხა ნახე უნდა გამოშეს აი ჩვენ ეს არის ანიჩკა აა სხვათა შორის 80 მეტრიდან გადმოხტა და ყოველს ეგონა რომ უნდა აა მაგრამ ის დღესაც სოცხალია, ჯანმრთელია და აგრძელებს. იმდენად ეფექტურია აა ეს საში გამოკიდებული ნომერი რომ გრემის დაჯილდოებაზე პინკიც აი ეს არის კარგი ნახე. გამოიკიდა და საში გამოიკიდა. ხო, აი გახსოვს ის პინკის ეს პინკის და მერე იმანაც ბრიტნიმას რაიმეორა. ხო, უმასთან რა ქვია, ცირკაჩებთან ერთად რომ ხო ჩაწერეს ალბომები. კონცერტი ქონდა, მთელი ლაივ შოუ ქონდა რა. და მე არ შემილია არ მოგილოცო შენ პრემიერა გამა გამა ჩემ ეს გამა და არა ეს არის ტოიოტას პრეზენტაცია. აჰა. ტოკიოში ვარ. ტოკიოში ტოიოტას პრეზენტაცია. ტოკიოში ტოიოტას პრეზენტაცია. აი ეს არის გამა. აი ეს არის გამა, დრამატული ცირკის ჟანრიდან, ასე თქვა. ახალი მოძრაობის თეატრი დიახ, მოძრაობის თეატრი არის მუშტაიცის ბაღში, დგას მუშტაიცის თეატრის მეზობლად, ზღარაღმა. ჩვენ აი ეს გავიხსენეთ, გეტყვი ხავე რა. რაღაცა ერთი თვეც არ არის. შენ რა ხო არ გიფიქრიათ, შენ ტანდემი. არ ვიცი ეს ისო ეუნები რომ გამოიხედე მეთქი რა შემოიხედე თქო რა დო ის ეუნები რომ შემოიხედე რა მეთქი რა სიბემოლიანი კაცს გამოგგზავნით ო გითხრა მაქვს გამა მაქვს ვუდი ალენის პიესა კლაინმანი და ხვალე მაქვს კიდე ერთი პრემიერა ეს არის ჩემი მოწაფეების დადგმული მიმოდრამა ქვია დრო ხვალ ზეკმა ანუ 7-ში 8-ში 9-ში თამაშობ პრემიერებს და საერთოდ მინდა რომ გითხრათ რომ ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას მოძრაობის თეატრში ანუ როგორც წესი და რიგი როგორც წესი და რიგი ჯერჯერობით ესე და მე რა ხო და ის ის უნდა გითხრათ რომ ალბათ ვებ საინტერეს როგორ უნდა მოხდნენ მოძრაობს რა უნარ ჩვევი უნდა ახასიათებდეს ადამიანს რომ მოხდეს მოძრაობის თეატრი იყოს საინტერესო მოძრაობის თეატრისათვის ესე არის უნდა იყოს გახსნილი უბრალოდ ეს ყოველსა.
რაღაცა პატარა კლასი მაინც უნდა ქონდეს ნასწავლი, ან ცეკვის, ან აკრობატიკის, ან ჟონგლიორობის, ან ფოკუსების, ან მეტყველების, ან არ ვიცი, კედელზე ცოცვის, ხერხემალი არ უნდა აწოხებდეს. უნდა იყოს სასიამოვნო პირის სახის, იმიტომ რომ სცენას ეს სჭირდება და საერთოდ კინოს ეს სჭირდება. იმიტომ იქნება მახინჯის კაცი თამაშობს. ესე რა მახინჯის კაცის თამაში მაგის გრიმი არსებობს. ხო, არსებობს გრიმი, ან ბოლო-ბოლო იპოვნი ამ ტიპს რა, როგორც იპოვნეს ის და ის და. აი, ყველაზე მარტივი, აი ერთ 50 კვადრატულ სანტიმეტრზე შეიძლება მან ხო რა შეიძლება რა უნდა შეეძლო და ადამიანს გააკეთოს რომ მოვიდეს და იქ მერე გასინჯონ. იცი რა, მას მერე რაც გავხდი 90 კილო. ხო, ცოტა გაძნელდა ამის კეთება. შემიძლია აგიხსნა. არა, ნუ ეს იცი რა არის, შეიძლება რომ უსაქნა როკი რაღაცა ტალღა გააკეთო ან მოკიდო ხელი და ჰაერში თითქოს რაღაცაზე ხარ ჩამოხო. ხო, ხო და ჩამოხვიდა. ხო, თუ რაღაცა. სახე? ნუ არ ვიცი. ხო, იგით. ასე ახა. არა, საერთოდ. ისე რა არის? 1000 რამე მომდის თავში რა, უბრალოდ მეშინიერო კოლიზიუმში გადავარდები რა იქით რა. ძალიან საინტერესოა. ისე რა არის? აუცილებელი პირობა? აუცილებელი პირობა, რომ იყოს აი როგორ გითხრა თავისუფალი. რომ ვიცოდეთ კულტურაში მოძრაობის წესები. ამიტომ დაუჯერეთ მშობლებს, მასწავლებლებს და ისწავლეთ ბევრი. ისწავლეთ ბევრი, ილოცე და ბოროტება არ ჩაედინოთ მეგობრებო. უფალს იკითხეთ და უფალს დიდება. სიკეთე, ეს ყველა სიკეთე დედამიწაზე უნდა ეკუთვნოდეს იმას, ვინც სიკეთეს დესავს. ბერტოლ. ამინ. ბრეხტი. ამინ. ჩემრალი არა. ეს იყო გადაცემა კულტურაში მოძრაობის წესები და რა თქმა უნდა გადაცემის ბოლოს მე ჩემ ჯადოსნური ფარანი უნდა ჩავანათო თვალში, მარჯვენა თვალში, ახლა და გავიგო არ თუ არა ჭეშმარიტი ხელოვანი. ის ჭეშმარიტი ხელოვანია, ვინა არნე რეაქცია არ აქვს. ესე ვთქვათ პროჟექტორის რა თქმა უნდა შუქურის ფანარის შუქზე. ჩვენ რო უყურებთ ხო არა გვაქვს რეაქცია. ნორმალურად ადამიანი ბრმავდება. ხო. ჩვენ არა. არა, არა, იმიტომ რომ მას მერე რაც პროჟექტორებმა დაგვანათეს ნერვები დაგვაწა. უყურეთ ახალ ქართულ არხს და გახსოვდეთ კულტურაში მოძრაობის წესები, ყველა წესებზე უფრო მთავარი წესია. მადლობა. მადლობა.